მოგესალმებით შემოერთგულო მაყურებლებო და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ფორ ჰონორს და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ფორ ჰონორის გადაღებას მეგობრებო და სადაც ვიყავით იქიდან ვაგრძელებთ მეგობრებო. აი აქ ვიყავით მეგობრებო. აი ეს ადგილი გავანადგურეთ და აი ახლა მივდივართ აქ The Great Raid Koto. Koto ქვია ამ ადგილს. ეს კოტოა თუ კოტო რა სახელია არ ვიცი, მაგრამ ერქოს რა სახელიც უნდა. აგერ ხედავთ რაღაც დროშებს, ეს წითელი დროშა და ლურჯი დროშა. დაბლა კიდე რაღაცები ჩანს და მოდი წავიდეთ და გავაურკვევთ რა ხდება. ძალიან საინტერესოა მე მგონი. მოდი წავიდეთ და ვნახოთ აბა რა მოხდება. ამჯერად კი აი ამ კაცით ვართ. ეს გაგვიძლიერდა და შეგვიძლია ორჯერ მეტი ის მოვაკლოთ სიცოცხლე რა, რაც კაია. სიცოცხლეს გაძლიერებული გვაქვს, ანუ ეს გაძლიერებული გვაქვს კიდე ორით და უფრო მალმალი აგვემატება სიცოცხლე. და მოდი დავიწყოთ და წავიდეთ. ვა, ნახე რა მაგარი ისინი ადგილებია. სახლები და კოშკები და რაღაცები რო ზემოთ. მოკლედ ჩვენ ვიდივართ საუმრად აქ. ყველა უნდა გავანადგუროთ აბსოლუტურად. We fought on that bridge. Behind that bridge lay a whole city full of plunder. Oh, what's up with it, maybe? We would leave with nothing to show for it. Ба, ახლა პრობლემები გაგიჩნდებათ. The Vikings built flimsy war machines to break down rotten gates. That bridge was once unassailable. Now it was simply an open wall. Samurai style is not here. Samurai are here. Samurai is a local. Chen is a samurai. Now, this is... This is... Now, I'm going to go. Now, I'm going to go. Now, I'm going to go. Sure, see. Keep moving forward! Nice. Damn it, Sadie. The city will be ours! I have to go on with any fire, miss. Zawi, that's maybe. Damn it. ბევრი და ბევრი მოდიან აქ, როგორ უნდა გავიხილოთი არ ვიცი. მოდიან და მოდიან. ნაგერა რა უფრო საერთოდ ჩავთ. სიცოცხლე მოაკლებ. ჩვენ ჯარისკაცებს და უნდა მოვაშოროთ ისინი ყველა.
წავიდეთ და ესენი გავუმატეთ. და ეს სამურაები უნდა გამოშვიდეთ რა. ეს მინარ გათი რა სადეტენები. Advance! No retreat! Ну, что, мутиан там мутиан, да. Вот ეს ამათ. Нас опять ехала. Ძლიერი ისინ ჩერსკაცები ყავს. It's not a bad idea. You might live.
გავიდა დალეჯეთი კარები. ეს რა ღიანდაა? The All Father's favor is a fickle thing. Impress him with your audacity and he will see you through to victory. But let audacity grow into overconfidence and he will deliver you to your enemies. ეს ვინ არის? Yoshimitsu? Samurai Shwili? მე მგონი რომ ეგ არის. Yoshimitsu არის Samurai Shwili. Hello. Rayo. It was a great raid. Valhalla warrior. Ძლებში დაშალეთ ბიჭები. აი. Ninki twin saves. Ара. ეს ვინ არის? Сами? I will face you. მოდი ჩედა მოერიეთ ახლა ამათ. Ара, ჩემთან უნდა ბრძოლა იმათე. Раз მოკლავიო სამი არის გადაგცეული ერთად. ხან ხდება? ხან არა ამის. აა, ბიჭო, არაფერი თავგიჭირე. აა. აა, მეთქი. აა, მომკლეს ის სიცოცხლე, რატო არ შემევსო ე? სენი ვინები არიან? ვიო სამი როგორ ერთი როგორ გადაიქცა სამათი? ვაფშე ვერ უწყვე. გრივე კრიპეტა. შენ გიჩვენე. სეის. გრივე კრიპეტა. ხუდა გარდ. აი ეს. Опа, ხან მოდით. გამაგიჟეთ, ვინ გადამიყვანა.
ესენი მინები გაიჩიტა და კიდე აიქითკენ ვიღაცა მეგონ კიდე იგივე არის მე გადავებიან ესენი მინა ეს ის არის სამათრომ გადაიქცა და ახლა ეს ერთი აქ არის გრივე კრიპიტა რაშენ ასოცხლეს უყვარდა ბლომად ზარა აქვს ესეთი ტექნიკა რომ ამას ესე ადვილად მომგოს. აბსოლუტურად ყველაფერს მიბლოკავს რაც კი დავარტყი. და ძალიან ძნელია მეგობრებო ეს მომენტი. აი ამასთან ჭუბი მეგონი სამურაისთან არ გამიჭirdა ესე როგორც ამასთან მიჭის ეს ვინ არის? ყველაზე ძლიერი მეგონი სამურაისი ძლიერია ეს. Ara ara Ra დაინახეთ მეგობრებო ეს რა გააკეთა? სად გაჭდა ნახე ერთ წამში. თან ეგრემალ თვალის დახამხამებაში გაქრა. ამოვალა ჩამოგიღებ თავყავაში. მოდი აქ სად გამიხარ. მეგონი ეს ენზე სენსეია სამურაის თუ ჯანდაბა თუ მართლა შვილია სამურაის ესეთი ნასავლი ნახე აი ახლა ნახდა დამეხა ღრივე კოპეტა ღრივე კოპეტა What a cockroach. I will die today. But first, I will kill you. Ara. Minchakti kibebidan amovide shen tvar dakinkriek tavpi. Yarive kripeta. Yes, вообще раскада мекита. Yarive kripeta. Ао, хлес ту гамзарта. Мере нахе. Yarive kripeta. Вела фисичес абсолютно. Ау, да мерха. მეთქიც ლივს მოუკალი. რაშვიბა, ეს რაშვიბა. აჰ. გადა იმათეს ცოცხლ. Outstanding. ხა კი მართლა მოუკალი ეს. ჰუ, მეგობრო, ძალიან მაგრა დავიღალე. აი ამ დენი ხანი არავისთან არ მიჩხუბია. დაჟ ონლაინშიც კი არ მიჩხუბია დენი ხანი აკრო აკრო ამას არ ვიჩხუბი. ეს ვინ იყო ბიჭო? მასტერი იყო. ნამდვილი დათვი ვართ რა. ოპა, ახლა კი აქ შევალთ.
ეს ყოფილა თურმე იქითკენ. We had done it beyond those gates. მოგამოიტანეთ ახლა. საჭმელი და რაღაც რაღაცეები. The great raid of the warborn clans would become legend. ეს გიყურებდა? ჯანტაბა 5 years ago 5 წლის შემდეგ. If the commanders of the Iron Legions knew about that. ეს რა არის ბიჭო? თავისიანი მოკლა? Well, that's a relief. We're all your humble servants, master. So what is the real plan? ჯანტაბა, ეს მართლა გიჟი უფროსია. War. The natural state of our species. ის გადააგდო იქით. Yet these monsters flee from it. They're cowards. We must be brave for them. We cannot hope to trigger war everywhere. We can. If we recruit our enemies to the cause. ძალიან დიდი ბრძოლა გველოდება წინ კიდე. level 16-ს გადავედით მეგობრებო. ჰუ, დღეს ჩვენი ვიდეო დასრულს. მივახლოთ მეგობრებო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. და ეს იყო Viking Campaign-ის ედინგი და ახლა წამოვა Master Samurai. Samurai. Samurai-ები და ნინძები და ეგეთი რაღაცები. ბრძოლა არის ძალიან დიდი მეგობრებო. წირა გველოდება, ეგ მხოლოდ ჩვენ ვიცით. და თქვენზეა დამოკიდებული წირა გველოდება. ლაიქი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და აუცილებლად უყურეთ ყოველ დღე სანამ არ დაიხურება story mode for honor-ის მეგობრებო. და მე მგონი ძალიან საინტერესო იყო და ძალიან ძნელი. ამას ნახდათ არ ველოდი რომ ეგეთი ძლიერი იყო სამურაი შვილი. ეგეთი სამურაი არ ქონდა ეგეთი ძალები როგორც მაგას ქონდა. ვერ წარმომედგინა იმდენჯერ დამარტყა, იმდენჯერ აიცილა, სამად გადაიქცა. მეტი რაღა უნდა ვქნა. ძალიან ძლიერია. კარგით მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით და ხვალგელით უკვე Samurai Campaign. აბა თქვენიც მეგობრებო, კარგად.